ავად ვიღავით, უხელკვდებოდი ალბათ მიგონებს ახლა ზოზია გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია დღეს ტერენტი გრანების ლექსებს მის მშობლიურ წალენჯიხაზე წაიკითხავენ და მეც რა თქმა უნდა ვუერთდები ამ ტრადიციას ძალიან კარგს. დღეს ქართული პოეტის ტერენტი კვირკველიას, იგივე ტერენტი გრანელის დაბადების დღეა, სანამ მის ბიოგრაფია ძალიან მოკლედ გაგახსენებთ, ერთი საინტერესო ამბავი უნდა გითხრათ მის დაბადების თარიღთან დაკავშირებით. ვიკიპედიაში თუ ჩაიხედავთ მისი დაბადების ორ თარიღს ნახავთ, რაც დამაბნეველია მკითხველისთვის და ბუნებრივია ჩდება კითხვა, მაშ როდის არის ტერენტი გრანელის დაბადების დღეს სინამდვილეში. მოკლედ, პირველი თარიღი ეს არის 1897 წლის 3 ივნისი, მეორე კი 1901 წლის 25 ნოემბერი. გახსოვთ თქვენ, რომ ეს ის დროა, როცა დაბადების თარიღებს ეკლესია აღწერდა. მოკლედ, სხვადასხვა მიზეზთა გამო დოკუმენტებში ცვლილებები მოხდა და აირია ინფორმაცია. ამიტომაც დარჩა ორი თარიღი, 3 ივნისი და 25 ნოემბერი, მაგრამ რატომ უფრო 25 ნოემბერი? ერთ-ერთ ბიოგრაფიულ ჩანაწერში ტერენტი გრანელი ასეთ ფრაზას წერს: დღეს შემისრულდა 29 წელი, დღეს 25 ნოემბერია და დღეა ჩემი დაბადებისა. ცნობილია, რომ მას ლექსებზე თარიღების მიწერა არ უყვარდა, მაგრამ მისი ამ ფრაზის მიხედვით, თუ კი ვიმჟელებთ, ის 25 ნოემბერს დაიბადა და თუ კი 25 ნოემბერს დაიბადა, მაშინ გამოდის, რომ 1901 წელს. მშობლიურ წალენჯიხაშიც მის დაბადებას სწორედ დღეს 25 ნოემბერს აღნიშნავენ. ასევე აღნიშნება გრანელობა, მაგრამ ეს მისი გარდაცვალების თარიღია, ოღონდ ამ შემთხვევაში ზუსტი თარიღი, და ეს 1924 წლის 10 ოქტომბერია. 10 ოქტომბერს პოეტი 37 წლის ასაკში გარდაიცვალა. რამდენიმე ვერსია არსებობს ასევე, თუ რატომ აიღო მან ფსევდონიმად გრანელი. იცით თქვენ, რომ თბილისში ჩამოსვლისთანავე პოეტი ფსევდონიმად გრანელს ირჩევს. ყველაზე სწორი ვერსია სიტყვის ლათინური წარმოშობით აიხსნება და აქაც პოეტის ცნობილ გამონათქვამს ეყრდნობიან. გრანუ ლათინურად მარცვალს ნიშნავს. პოეტი კი გახსოვთ, ხშირად ამბობდა: მეც პატარა ობოლი მარცვალი, სამყაროს უმცირესი ნაწილი ვარო. მოკლედ, დღეს გენიალური ტერენტი გრანელის დაბადების დღეა და დღეს ბევრგან წაიკითხავენ ფრაზას: წინ მეშლება მე ოცნების არე, მიწისქერი დაიღალა მთვარე, გაზაფხულის საღამოა მშვიდი, იდან ხეზე გადაფრინდა ჩიტი. შვენიერი. დიდი მადლობა გოდერძი, რომ შეგვახსენეთ ტერენტი გრანელი. კი გვახსოვს, რა თქმა უნდა, მით ეს გალაქტიოზე საუბრობდით ამას წინ და მათი თან ეს გაცვლა, ასე ვთქვათ, ფრაზებით. ძალიან დასამახსოვრებელია და დღემდე მასზე პირადად ციცის.